მე მგონი სულ საქციელი არის აქნიავმა გაიარა. იცით, მე ათენში ჩამოვედი დასასვენებლად, ჩემი ბავშვები ჩამოვიყვანე, პინგვინი და ენოტი, მაგრამ ენოტი გაიქცა კუნძულ ჰიდრაზე და იქ ვირი შეუყვარდა. Я люблю მამიკაო, ესე თქვა, მაგრამ რა ქნა ისიც სიყვარული ისეთია, რომ მთავარია ბავშვს უყვარდეს, გინდა ვირი იქნება თუ ცხენი, მაგას არ აქვს მნიშვნელობას. უბრალოდ ბედნიერებას უსურვებ, წარმატებებს. ოი, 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 ой, бубика, ой, бубулика, бუბულიკა заржались. Нельзя так. Ой, хватит, хватит. იქით ერთი ბიჭი დგას, ბერძენი, რომელიც მიყურებს და თვალს რაღაცნაირად მიჭრიტინებს, მაგრამ მეც მინდა რომ შევეცადო, რომ გავეპრანჯო და ჩემი სათქმელი უთხრა. ოი, yes, yes. ოი! აი არ შეიძლება ეგეთ რაღაცები. ой, мне! Ой! Ой, ძალიან ნერვიულობ, იცით. Как тебя зовут? Что? Я не слышу. ხმამაღლა თუ შეიძლება, იცით? აი, კარგი მე ჩვილ მოვალ მანდ. გადმოვხვდები ბასეინში. ოი, ყველაფერი უნდა გავაკეთო, სიყვარული ერთხელ მოდის, სიყვარული ერთხელ მოდის. ოი, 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 ხვათით! ხვათით! ოი,